Dizaini არ არის მხოლოდ პროფესია ან ინტერესის სფერო. ეს არის ცხოვრების წესი, რომელიც ვიზუალური ფიქრითა და მრავალფეროვანი იდეებით არის მოცული. მე ანა გუგუტიშვილი ვარ, გრაფიკულ დიზაინერ და არტ-დირექტორი და Smart Academy-ში ვიზუალური ბრენდინგის Art Direction-ის კურს ვასწავლი. ბოლო დროს ძალიან პოპულარულ და მოთხოვნადია გრაფიკულ დიზაინის სფერო, შესაბამისად კონკურენციაც მაღალია. სწორედ ამ კონკურენტუნარიანობის შესანარჩუნებლად გვჭირდება მუდმივი განვითარება და ახალი უნარების ათვისება. ეს კურსი საუკეთესო საშუალება დიზაინერებისთვის უფრო სიღრმისეულად შეხედონ დიზაინის სფეროს, შექმნან ვიზუალური ბრენდინგი ნულიდან და საკუთარ თავზე გამოცადონ და მოირგონ არტ-დირექტორის როლი. გრაფიკულ დიზაინი მხოლოდ ლამაზი და ეფექტური ვიზუალების შექმნა არ არის. აუცილებელია დიზაინი იყოს ფუნქციური და სათქმელს სწორად გადმოსცემდეს. ვიზუალური ბრენდინგის Art Direction-ის ავტორო კურსზე ძალიან ბევრს ვისაუბრებ ზოგადად ბრენდინგის მნიშვნელობასა და Art Direction-ის როლზე ამ პროცესში. ჩვენ გუჯერა საქმით სწავლის. შესაბამისად ტრადიციული ლექციებისგან განსხვავებით, კურსი თითქმის სულ პრაქტიკულ გამოცდილებაზე არის მორგებული. ლექციების მსვლელობისას თქვენ შექმნით ბრენდს კონცეფციიდან საბოლოო დიზაინამდე და სრულად იქნებით ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. კურსის შესაფასებლად ყველაზე კარგი საშუალება სტუდენტების მიერ საკუთარი ხელით და ინდივიდუალური ხედვით შექმნილი პროექტები. კურსის განმავლობაში ძალიან კარგად ჩანს სტუდენტების მიერ ჩადებული რესურსისა და საბოლოო შედეგის პირდაპირ პროპორციულობა. მოკლედ, თუ გსურს აიმაღლოთ ცოტა გრაფიკული დიზაინის სფეროში და განივითარო არტ დირექტორის საჭირო უნარჩვევები, მაშინ შემოვარდთ ვიზუალური ბრენდინგის Art Direction-ის კურსს.